მოკლედ რაც არსებობს მზის ფესტივალი თითქმის სულ არ ნუ რამდენიმეჯერ წამყვანიც ვიყავი კონცერტის მაგრამ ძირითადად სულ უდგას შეოსელი გვერდში და მე შესაბამისად გვერდში ვიყავი მიუხედავად იმისა რომ ეხლა უბრალოდ როგორც სტუმარი ისე ვარ და ნუ რაღაც პატარ-პატარა წვლილებს შევიტარ მეც ძალიან მიყვარს ეს ფესტივალი და საერთოდ ანას პროექტები მაგრამ მიყვარს მე და ძალიან დიდ პატივს ვიმიტო რომ ყოველთვის რაღაცა ორიგინალურ ფესტივალებს აკეთებს ხოლმე ორიგინალურ პროექტებს აკეთებს და ესეც რაღაცა 1 ივნისი ამ ზიურის გაცოცხლების დღე არის ხოლმე და მიხარია სამწუხაროდ ეხა ბავშვი ვერ მოვედი მაგრამ ეხა ცოტა ხანში ძერწვას დაამთავრებს მივაკითხა ვაქვეა და ჩამოვარ შვილთან ერთად ყოველთვის ასე დავდივარ ხოლმე რა ვიცი მიხარია რომ წელსაც შედგა გამოჩნდნენ სპონსორები და ეს ტრადიცია არ უნდა დაირღვეს და უნდა არსებობდეს დიდ ხანს სპონსორებო იდექით ყოველთვის ამ არაჩვეულებრივი ფესტივალის გვერდზე ჩვენ ყველანი ვხედავთ მზეს